კარგი. აბა თემო თუ გყავს ხაზე, ვიდრე ანა მოიფიქრებდეს რა უნდა გითხრას. თემო, შეგიძლია გითხრა? როგორ გაატარე? გამარჯობა. მე ხო, აბა როგორ გაატარე ეს ორი დღე? რა მოგვიმზადე? მე პიანინოს და უკრავ. რა კარგია, აბა მიდი. და ქეთი იმღერებს, ხო? და ქეთი იმღერებს. ძალიან კარგი. აბა მიდი, გელოდებით. გამოიწურე და შეიძლება კიდე. მიუხედავად იმისა, რომ თემოს ხელის ტკივა, აი მაინც ახერხებს. ჩანხა არტორიო? შენა ჩანხა? აი ჩანხენი და ჩანა. ჩანხარ, ჩანხარ, ბავშვებო. გიყურებთ ყველანი. ოჩახ, ოჩახ.